ორი პარტია კი მართლმსაჯულების რეფორმის მესამე ტალღასთან დაკავშირებული კანონპროექტის უმოკლეს დროში მიღების მომხრეა. ვახტანგ ხმალაძე განმარტავს, რომ გუნდი მზად არის სასამართლო რეფორმის პროექტს მხარი დაუჭიროს. დეპუტატი მიესალმება პრეზიდენტის ინიციატივას რიგარე შეთქმების ჩადარებასთან დაკავშირებით. ოპოზიცია კი ფიქრობს, რომ პრეზიდენტმა დააგვიანა, რადგან საკანონმდებლო ორგანო მუშაობა უკვე დაასრულა. თუ მთავრობა მზად არის იმისათვის, რომ გამოიტანოს მესამე მოსმენით, მე პირადად ორივე ხელით მხარს დავუჭერდი იმას, რომ გაიმართოს რიგარეშე სხდომა და ბოლოს და ბოლოს მივიღოთ ეს კანონი. იმდენად მნიშვნელოვანია ის სამი საკითხი, რაც ვე მოგახსენეთ, მოსამართლეთა შერჩევისას მათი შეფასება და შემდგომ უკვე მოსამართლეების უვადოდ გამწესება და მათი შეფასება და მესამე საქმეთ ელექტრონული განაწილება, რომ მზად ვართ მხარი დაუჭიროთ ამ კანონპროექტს, როგორიც გინდა იყოს სასამართლოების თავმჯდომარეთა, ასე ვთქვათ, დანიშვნის თუ არჩევის წესი.